Bolo gvirebis ganmavlobashi Sakartvelos mtavrobis archevanma kveqana daashora Euroatlantikur momovals. Es Sakartveloshi Amerikis Sheertebuli Shtatebis elchis dghevandeli ganxadebaa, romelshis Robin Danigani sheshpotebas gamotkvams, rom Sakartveloshi umaglesi tanandebobis pirebi mitsovlni iqven Sheertebuli Shtatebis magali tanandebobis pirebtan strategiuli partnerobisa da Amerikis Sheertebuli Shtatebis dakhmarebis shesagheb nebismeri shekitqvis gansakhirvelat, tumtsa uari tkves. Samtsukharod martvel partias rogorc chans mtkitseda aqs gadaqotili miigos kanoni romlis shesakhebats evrokavshirma natlad ganatskhada rom sheutavsebelia sakartvelos evrokavshiris mistrafebebtan amastanave martveli partiis zogiertma tsarmomadgenelma archia tavdasxma sakartvelos suverenitetis udides mkhardamcherebze shertebul statebsa da evrokavshirze chven sakartvelos gverdit videkit davdgavart molaparakebebze im kveqanastan romelsats sakartvelos territoriis 20% aqs okupire Чем харс вучердит да вучерт картули енис, културули да историули мем кудреоби шенарчунебас. Боло отста торметит лизган малубаши, чун чамова калибет партнеру баромелиц епудзунебас саерто гиребулебебс, да саерто сурлос ром сакартоло вихилот, да савлури демократиебис оджахис цеврат. Ամերիկի շերտեբուլի շտատեպիս էլչի Սակարտոլոշի ձերս, ռոմ Սակարտոլոս պավրոբիս մաղալի ռանգիս արոմատգեն լեպս կոնդատ միծույվա շտատեպշի նեպիս միր թեմազը դա կիտխազես է սավրոտ թումցամ թավրոբամ, ռոմ լիս թամշտոմար Чон уарс вамбоб тшевцуалот чоним ткицерд гулеба картоли халхис да сакартолос момавлис мемарт. Европоли момавлис мемарт расат метим шуидоба да кетел дгелба моакс. Исрац гвела картол маицис винцки ихила чони инвестициебиса да программеби саргебели. Ахлахан сакартолос мтавробис магали танамдебобис пиреби. Мебицует шертебули штатебис магали танамдебобис пиребтан стратегиули партнеробис да Америки шертебули штатебис дахмареби шесахеб. Небисмиери шекит хузган сахилбелат. Самцухарот, картулма мхарем, арчиаром, уариет кваммоцвелазе. Чуен мовуц одебт сакартолос мтавробас, клав да адастурос эртгулеба сакартолос евроатлантикури момавлис мимарт, рогорце сакартолос конституцияши церия. Шертебули штатеби чуеним ткице уртиертобис эртгулер чеба да картоли халхистуис мхолодом шуйдоба, стабилуроба да кетел дхелба сурс. Элчиз განცხადებამდე საელჩომ თარგმნა და გააავრცელა სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერის მეთიუ მილერის განცხადება, რომელშიც ის აღნიშნავს, რომ კრემლისგან შტაგონებული უცხოური გავლენების კანონის პარლამენტში მხარდაჭერა წარმოადგენს იმ ყალბი ნარატივის გაგრძელებას, რასაც საქართველოს ხელისუფლება ანტიდასავლური რიტორიკის ფარგლებში ავსებს. ეს კი საქართველოს დასავლურ ტრაექტორიას რისკის ქვეშ აყენებს. Америки შეერთებული შტატები გმობს დღეს ცოტა ხნის წინ კრემლისგან შთაგონებული უცხოური გავლენის კანონ პროექტის საქართველოს პარლამენტში წინ წაწევას და იმ ცრუ ნარატივს, რომელიც მთავრობის მაღალჩინოსნებმა გაითავისეს მისდასაცავად. მართველი პარტიის წევრებმა ცხადად გამოხატეს, რომ კანონის მიღების განზრახვა კრიტიკოსთა ხმების ჩახშობა და საქართველოს სიცოცხლით სავსე სამოქალაქო საზოგადოების განადგურებაა. ეს კანონ პროექტი და ქართული ოცნების ანტიდასავლური რიტორიკა საქართველოს სახიფათო ტრაექტორიაზე აყენებს. საქართველოს მთავრობის განცხადებები და ქმედებები შეუთავსებელია იმ დემოკრატიულ ღირებულებებთან, რომლებიც ევროკავშირისა და ნატოს წევრობას უდევს საფუძვლად და მასშტაბამე საფრთხეში აგდებს საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზას. კომენტარები, რომლებიც არასწორად ახასიათებენ საქართველოსთვის გაწეულ უცხოურ დახმარებას, რომელმაც 32 წლის განმავლობაში საქართველოს ეკონომიკის დემოკრატიისა და რუსული აგრესიის შეკავების უნარის გაძლიერება უზრუნველყო, ფუნდამენტურად ძირს უთხრის იმყარ ურთიერთობას, რომელიც ჩვენ მთავრობასთან და ქართველ ხალხთან ჩამოგვიყალიბდა. სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერი აღნიშნავს, რომ ქართველი ხალხისა და მათი ხმის გაგონების უფლების გვერდით დგანან და გვობენ მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ ძალადობის გამოყენებას, მათ შორის იმ ჟურნალისტებზე, რომლებიც დემონსტრაციებს აშუქებდნენ. მშვიდობიანი შეკრებისა და სიტყვის თავისუფლების ჩახშობისთვის ძალის გამოყენება მიუღებელია და მოვუწოდებთ ხელისუფლებას არაძალადობრივი დემონსტრანტების მხრიდან საკუთარი გამოხატვის თავისუფლების სარგებლობა დაუშვას, წერია მეთიუ მილერის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. Русული კანონის მეორე მოსმენით მიღების ქუჩაში აქციის მონაწილეების წინააღმდეგ გამოყენებული სპეცრაზმისა და სხვა საშუალებების შემდეგ ბოლო 24 საათში საქართველოში განვითარებულ მოვლენებს დასავლური ქვეყნების არაერთი ლიდერი გამოეხმაურა. ევროსაბჭოს გენერალური მდივანი მარია პეჯინოვიჩ ბურჩი საქართველოს პარლამენტის მიერ ეგრეთ წოდებული რუსული კანონის მეორე მოსმენით მიღებით ღრმად შეშფოთებულია. ამის შესახებ აღნიშნულია ბურიჩის განცხადებაში, რომელსაც ევროსაბჭოს პრესსამსახური ავრცელებს. ბურიჩი აღნიშნავს, რომ საქართველოს პარლამენტი უნდა დაელოდოს ვენეციის კომისიის დასკვნას
ამ კანონთან დაკავშირებით იქამდე სანამ მისი მესამე მოსმენით განჭისხლა გაიმართება, რადგან არსებობს მკვეთრი შეფასება, რომ კანონპროექტი არ არის თანხვედრაში ევროპულ ღირებულებებთან და ადამიანის უფლებებთან. ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი აცხადებს, რომ საქართველოში არსებულ ვითარებას შეშფოთებით აგვირდება, როგორც ლაიენი სოციალურ ქსელში წერს გმობს ზალადობას თბილისის ქუჩებში. ამასთან ევროკომისიის პრეზიდენტი საქართველოს ხელისუფლებას იმ ნაბიჯებს ახსენებს, რომელთა გადადგმაც ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებების გახსნისთვისაა საჭირო. ურსულა ფონ დერ ლაიენი აღნიშნავს, რომ საქართველო გზაგასაყარზეა და ევროპისკენ მიმავალ გზაზე უნდა დარჩეს. ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი მარგუს სახკნა იმედგაცრუებას გამოთქვამს, რომ მოწოდებების მიუხედავად საქართველოს პარლამენტმა 1 მაის უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი მეორე მოსმენით მიიღო. როგორც ის სოციალურ ქსელში წერს, მშვიდობიანი მომიტინგეების წინააღმდეგ ძალადობა და აღნიშნული კანონი არ არის გზა ევროკავშირისკენ. ლიეტუვის პრეზიდენტი გიტანას ნაუსედა სოციალური ქსელებით თბილისში მიმდინარე პროცესებზე წერს. მისი თქმით, საქართველოს მთავრობა ქვეყნის ევროპულ პერსპექტივას სპობს. ერთობლივი განცხადებით მიმართეს აზიის განვითარების ბანკს არასამთავრობოებმა. NGO-ები მოუწოდებენ ADB-ს 57 წლიური შეხვედრის დელეგატებს პატივისცემით მოეკიდონ ქართული საზოგადოების ბრძოლას, დამოუკიდებლად განსაზღვრონ ქვეყნის განვითარების ტრაექტორია და განაგრძონ სვლა დემოკრატიული, ინკლუზიური და მშვიდობიანი საქართველოსთვის. ორგანიზაციები მიესალმებიან აზიის განვითარების ბანკის 57 წლიური შეხვედრის მონაწილეებს და მოუწოდებენ, რომ პატივისცემულმა სტუმრებმა დაადასტურონ ADB-ს წევრი მთავრობების მიერ ადამიანის უფლებებისა და ფუნდამენტური თავისუფლებების დაცვისა და ხელშეწყობის მნიშვნელობა. როგორც საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებთან ამ საკითხზე საუბრით, ასევე საჯარო საზეიმო ღონისძიებებში მონაწილეობისაგან თავის შეკავებით, რაც მთავარია მკაფიო პოზიციის დაფიქსირებით გამოხატვის თავისუფლებისა და მთავრობის ანგარიშ ვალდებულების მნიშვნელობაზე. თუ ეს კანონი დააზიანებს ჩვენს მიდგომას, ამას მომავალში ვნახავთ. ჩვენ შევაფასებთ ვითარებას და გვექნება გზამკვლევი. კანონის მიღებამდე რა თქმა უნდა არ ვიცი, რა სახის გზამკვლევი და სამოქმედო გეგმა შეიძლება მოგვეცეს. ამის შესახებ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის რეგიონულმა ხელმძღვანელმა კავკასიაში, ალკის ვრიენიოს დრაკინოსმა, აზიის განვითარების ბანკის 57 ყოველწლიურ შეხვედრაზე ჟურნალისტებთან განაცხადა, რითაც უპასუხა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტზე დასმულ კითხვას. მისი თქმით, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია იმაზე დაფიქრება, რა ღირებულების მატარებელია აღნიშნული კანონი. ჩვენ ვაკვირდებით დისკუსიებს, ვუყურებთ სიახლეებს. პირადად მე ვეცნობი, რა არის მთავრობის პოზიცია, ვუსმენ რა არის ევროკავშირის და არამხოლოდ ევროკავშირის პოზიცია. როგორც ჩანს, არის აზრთა სხვადასხვაობა. თუ კანონს მიიღებენ, სანამ მიღება და იმპლემენტაცია მოხდება, ვფიქრობ, გაგრძელდება განცხადებები და ეს ყველაფერი გამოკვეთს სურას. ვფიქრობ, ეს გადაწყვეტილებების მიმღებზეა დამოკიდებული, რომლებიც ჩვენ შემთხვევაში აქციონერები, საქართველოს შემთხვევაში კი მთავრობაა, შეაფასებენ სიტუაციას და მოგვცემენ შესაბამის მიმართულებას. ეს წინასწარ არ ვიცი. ახლა ვაგრძელებთ მუშაობას და 2024 წელი ოპერაციულად ძლიერი იქნება IBRD-სთვის საქართველოში, ველით რომ განვახორციელებთ ინვესტიციებს განახლებად ენერგეტიკაში, საბანკო სექტორში, მცირე და საშუალო საწარმოების მხარდაჭერაში. სოფლიო ბანკის რეგიონული დირექტორი როლანდ პრაისი აცხადებს, რომ აკვირდება მოვლენებს, რომელიც რუსულ კანონს უკავშირდება. როგორც როლანდ პრაისმა BMG-ს კითხვის საპასუხოდ განაცხადა, სოფლიო ბანკს არ შეუძლია შეაფასოს საქართველოს მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივა, თუმცა აღნიშნა, რომ მნიშვნელოვანია მთავრობამ ფრთხილად იფიქროს შემდეგ ნაბიჯებზე იმ მოტივაციით, რომ ქვეყანამ ევროკავშირისგან სვლა და შესაბამისი რეფორმები გააგრძელოს. მისი თქმით, სამწუხაროა, რომ საქართველო ახლა ჰედლაინებში საპროტესტო აქციებით ხვდება, მაშინ როდესაც გასულწლებში პოზიტიურ კონტექსში იყო. ინტერესით ვაკვირდებით ამ განვითარებებს და სამწუხაროა ის პროტესტი, რომელიც მიმდინარეობს. ბოლო წლებში საქართველო იყო ჰედლაინებში ბევრი პოზიტიური თემით, მათ შორის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსით და მნიშვნელოვანი რეგიონული თანამშრომლობის ინიციატივებით. ახლა სიახლეებში ამ სამწუხარო პროტესტით ყოფნა გამოწვევა. ფიქრობ, ქვეყანა ძალიან ფოკუსირებული იყო ევროკავშირის კანდიდატობაზე. არამხოლოდ იმისთვის, რომ იყოს წევრი, უბრალოდ წევრობისთვის, არამედ იმისთვის, რასაც ეს ნიშნავს ეკონომიკური ზრდისა და ქვეყნის განვითარებისთვის. ამიტომ ფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის მთავრობისთვის, რომ ფრთხილად იფიქროს შემდეგ ნაბიჯებზე ევროკავშირისკენ წინსვლის საწყისი მოტივაციის ფონზე. ფიქრობ, კვლავ ძალიან აქტუალურია რეფორმები, რომლებიც მოტივირებული იყო ევროკავშირის წევრობით. ფიქრობ, საქართველოსთვის მნიშვნელოვანი იქნება დარჩეს ამ კურსზე და არ დააზიანოს ის.
საქართველო აზიის განვითარების ბანკის 57 წლიური შეხვედრის მასპინძელია, რომელსაც საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტის წევრი სახელმწიფოებიდან ჩამოსული მაღალი რანგის სტუმრები ესწრებიან. წლებამდე კონფერენციაზე იმ გამოწვევებსა და შესაძლებლობებს მიმოიხილავენ, რომელთა წინაშე აზიისა და წყნარი ოკეანის რეგიონი დგას, მათ შორისაა კლიმატის ცვლილება, ხელოვნური ინტელექტი და მწვანე გლობალიზაცია. კონფერენციის ფარგლებში გალტენ თაგარტისა და TBC კაპიტალის ორგანიზებით პანელური დისკუსია გაიმართა, რომლის მთავარი თემა მდგრადი დაფინანსება და კაპიტალის ბაზრის განვითარებაში გარემოს დაცვითი სოციალური და მართლობითი საკითხების მნიშვნელობა იყო. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტს ტერეზა ჩერვინსკას შეხვდა. პრემიერის ადმინისტრაციის მხრიდან გავრცელებული ინფორმაციით, შეხვედრაზე საუბარი სამომავლო თანამშრომლობის გაფართოვების შესაძლებლობაზე იყო და აღინიშნა ევროპის საინვესტიციო ბანკის მხარდაჭერის მნიშვნელობა ქვეყნის განვითარების ხელშეწყობის, განსაკუთრებით კი მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტებისა და სატრანსპორტო სექტორის მიმართულებით. ოფიციალურ რელიზში მითითებულია, რომ ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა გამოთქვა მზაობა, რომ ევროპის საინვესტიციო ბანკმა, როგორც ევროკავშირის ფინანსურმა ინსტიტუტმა, კვლავ განაგრძოს საქართველოს მხარდაჭერა სხვადასხვა მიმართულებით. საუბარი შეეხო საქართველოს ეკონომიკური ზრდის პოზიტიურ მაჩვენებლებს და აღინიშნა, რომ არსებული ტენდენცია გრძელდება. საქართველოში ოპერირების დაწყებიდან ევროპის საინვესტიციო ბანკმა საჯარო სექტორში 1,600,000,000 ევროს ინვესტიცია განახორციელა. პრემიერ შეხვედრა ჰქონდა მსოფლიო ბანკის აღმასრულებელ დირექტორთანაც. ოფიციალური რელიზის მიხედვით შეხვედრის ძირითადი თემა იყო გასული სამი ათწლეულის განმავლობაში საქართველოსა და მსოფლიო ბანკ შორის არსებული ნაყოფიერი თანამშრომლობა და ის მნიშვნელოვანი როლი, რომელიც ბანკის მხარდაჭერამ შეასრულა ქვეყნის ეკონომიკური ზრდისა და განვითარების პროცესში. აღნიშნა, რომ მსოფლიო ბანკის დაფინანსებით არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა ეკონომიკის სხვადასხვა სექტორში, მათ შორის საგზაო ინფრასტრუქტურის, ენერგეტიკის, განათლებისა და სოფლის მეურნეობის სფეროებში, ასევე რეგიონული, მუნიციპალური და ტექნოლოგიური განვითარების მიმართულებებით, რომელთა საერთო ღირებულება $4 მილიარდს გადააჭარბა. ბანკის მიმდინარე პორტფელი საქართველოში კი 15 პროექტს მოიცავს, რომელთა ჯამური საინვესტიციო ღირებულება $1,500,000,000. ინფლაცია მკვეთრად დაჩქარდა. აპრილში წლიური ინფლაციის დონემ 1.5% შეადგინა, რაც 2023 წლის მაისის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. წლიურ ინფლაციაზე ძირითადი გავლენა ჰქონდა ტრანსპორტის ჯგუფში ფასების ცვლილებას. აპრილში წლიურად ტრანსპორტის ექსპლუატაცია 15.1% გაძვირდა, შეძენა 4.9%, ხოლო სატრანსპორტო მომსახურებაზე ფასი ბოლო ერთ წელიწადში 4.2% არის გაზრდილი. სურსათის ჯგუფიდან ყველაზე მეტად ხილი გაძვირდა 27.9%, წყალსა და სასმელზე ფასი გაზრდილია 4.3%, ალკოჰოლური სასმელები კი წლიურად 6.3% გაძვირდა. მომსახურებებიდან ყველაზე მეტად ფასი საფინანსო მომსახურებაზე გაიზარდა და თითქმის 22% შეადგინა. რაც შეეხება პროდუქტებს, რომელიც აპრილში ყველაზე მეტად გაიაფთა, 12.6% შემცირდა ფასი ზეთისა და ცხიმის შეძენაზე. ბოსტნეული და ბაღჩეული გაიაფთა 7.9%, პური და პურპროდუქტები 7.6%, ხოლო რძეზე, ყველსა და კვერცხზე ფასი შემცირდა 4.5%. საინვესტიციო ბანკ TBC კაპიტალის ბოლო შეფასებით ჯამური ინფლაცია კვლავ დაბალია, თუმცა მომსახურების სფეროში ფასების დინამიკა, როგორც ჩანს, სამ მიზნეზე მაღალი დარჩება. ამ ფონზე და იმის გათვალისწინებით, რომ დოლარში განაკვეთების შემცირების მოლოდინებმა შედარებით უფრო გადაიწია, TBC კაპიტალის მოსაზრებით მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი წლის განმავლობაში დაახლოებით 8% ფარგლებში იქნება. ამავდროულად საერთაშორისო მასშტაბით და ასევე ადგილობრივ კონტექსტში რისკების ზრდა თავისთავად შერბილების საწინააღმდეგო არგუმენტებია. შესაბამისად, გააგრძელებს თუ არა ეროვნული ბანკი მონეტარული პოლიტიკის შერბილებას ამ ეტაპზე უცნობია. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის სხდომა მომავალ კვირას 8 მაისს უნდა შემდგარიყო, თუმცა უკმეების გამო გადაიდო. სხდომა, სადაც სები ახალ განაკვეთს დაადგენს, 22 მაისს ჩატარდება. ცენტრალური ბანკის გათვლით ინფლაცია 2024 წლის დასაწყისში მიზნობრივ 3%-იან დონეზე დაბალი დარჩება, ხოლო საშუალო ბადიან პერიოდში მის ირგვლივ დასტაბილურდება. მიმდინარე კვირაში მთავრობის ხდომა არ ჩატარებულა. პოლიტიკური განცხადებებისთვის პრემიერმა პრესკონფერენცია კანცელარიაში გუშინ 18 საათზე ჩანიშნა და რუსულ კანონთან დაკავშირებით საათზე მეტი ისაუბრა. საქმიან ნაწილზე ინფორმაცია გამოქვეყნებული განკარგულებით გახდა ცნობილი, მათ შორის ის, რომ თელავში ყაზახეთის საკონსულო გაიხსნება. შესაბამისი უფლება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა უკვე გასცა. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით თბილისის ცენტრალური სტადიონის ასაშენებლად სპეციალური უწყალფათაშორისი კომისია შეიქმნება და მას ირაკლი კობახიძე თავად ხელმძღვანელებს. კომისიაში ასევე
შევრენ ეკონომიკის, სპორტისა და კულტურის, ფინანსთა და ინფრასტრუქტურის მინისტრები, ასევე თბილისის მერი. ახალი სტადიონი 71000 მაყურებელზე უნდა იყოს გათვლილი და მაზე მთავრობა სურს, რომ 2028 წლის ჩემპიონთა ლიგის ფინალი გაიმართოს. საქართველოს მთავრობას არ წარუდგენია დასაბუთება, თუ რატომ არის გამართლებული ასობით მილიონი ლარის ღირებულების ობიექტის თბილისის ცენტრალური სტადიონის აშენება იმ ტერიტორიაზე, რომელიც ჯერჯერობით იურიდიულად თბილისის შემადგენლობაში არც არის. ვაზიანში ასევე იგეგმება თბილისის ახალი აეროპორტის აშენებაც, რომელიც ADB-ს წინასწარი შეფასებით $1,200,000,000 დაჯდება. ამჟამად თბილისის ცენტრალური სტადიონია ბორის ბაიჭაძის სახელობის სტადიონი, რომელიც 55,000 მაყურებელს იტევს. ასევე გამოქვეყნებული განკარგულებით მთავრობამ 26 მაისის აღსანიშნავად სარეზერვო ფონდიდან $5,300,000 გამოყო. სავარაუდოდ უახლოეს მომავალში გამოცხადდება გამარტივებული შესყიდვა დამოუკიდებლობის დღისთვის დაგეგმილი ღონისძიების შესყიდვის თაობაზე. კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტო მომხმარებლების დაცვის მიმართულების სტატისტიკურ მონაცემებს აქვეყნებს. უწყების მიერ გავრცელებული ინფორმაციით, 1 იანვრიდან აპრილის ჩათვლით სააგენტოში მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით 300 განაცხადი დაფიქსირდა. მითითებულ პერიოდში სააგენტოს გადაწყვეტილებით მომხმარებელთა ჯგუფის უფლების 18 დარღვევის ფაქტი დადასტურდა 31 საქმეზე. ასევე სააგენტოს მიერ დაკისრებული ვალდებულების შეუსრულებლობის გამო 14 მოვაჭრეს 19 საქმეზე ჯარიმა დაეკისრა, ჯამში 11,300 ლარი. მომხმარებლის სასარგებლოდ პირობით თი ვალდებულების აღების შესახებ 50 საქმეზე 46 შეთანხმება გაფორმდა, რაც ნიშნავს, რომ მოვაჭრეებმა აიღეს ვალდებულება საქმიანობის შიდა პოლიტიკა შეცვალონ და იმ მომხმარებელთა უფლებები აღადგინონ, რომელთაც სავარაუდოდ მათი სავაჭრო პოლიტიკის შედეგად ზიანი მიადგა. მომხმარებლის მიერ შემოსული განაცხადების 68% ონლაინ ვაჭრობის ფაქტს ეხება, ხოლო 32% ნივთის ადგილზე შეძენის შემთხვევას. რეგიონების მიხედვით 88% თბილისი ლიდერობს, შემდეგ ადგილს იკავებს აჭარა 3%, რომელსაც მოყვება იმერეთი და კახეთის რეგიონები. მომხმარებლების მიერ სააგენტოში შემოსული განაცხადების მიხედვით თანხის უკან დაბრუნების მოთხოვნაზე ფიქსირდება 95, ნაკლიანი ნივთის შეკეთებას ან დაბრუნებაზე 91, ნაკლოვანი მომსახურებებისას უფლების აღდგენაზე 52, დადგენილ ვადაში საქონლის მიწოდებაზე 16, ნივთის უპირობო დაბრუნებაზე 14, ხოლო სხვა დანარჩენზე 32. საანგარიშო პერიოდში 72% საბიტუმო და საცალო ვაჭრობის სექტორი იკავებს, ტრანსპორტი და დასაწყობება 11%, ხელოვნება, გართობა და დასვენება 4%, ხოლო სხვა სახის საქმიანობა 3% ნათქვამია სააგენტოს ანგარიში. კომუნიკაციების კომისიამ კომპანია Silknet-ი აბონენტისთვის უხარისხო ინტერნეტის მიწოდებისთვის დაასანქცირა. მარეგულირებლის განმარტებით კომპანიამ ელექტრონული კომუნიკაციების სფეროში მოქმედი კანონმდებლობა დაარღვია. მარეგულირებელი წერს, რომ მომხმარებლის საჩივრის საფუძველზე კომკომის მიერ ჩატარებულმა ინტერნეტის ხარისხის გაზომვის 24 საათიანმა ტესტმა აჩვენა, რომ ჯიტერის მაჩვენებელი შეადგენდა 152.9 მილიწამს, მაშინ როდესაც ხელშეკრულება ითვალისწინებს 50 მილიწამს. ასევე დაყონების მაჩვენებელი 2969 მილიწამს შეადგენდა. ეს მაჩვენებელი კი ხელშეკრულების პირობებით 400 უნდა იყოს. გარდა ამისა, ტესტი დადგინდა ისიც, რომ დაკარგული პაკეტების კოეფიციენტის მაჩვენებელი 9.48% შეადგენდა, როდესაც ხელშეკრულების მიხედვით აღნიშნული 3% არ უნდა აღემატებოდეს. გამომდინარე იქიდან, რომ Silknet-ის მხრიდან 1 წლის განმავლობაში მსგავსი დარღვევა არ დაფიქსირებულა, კომუნიკაციების კომისიამ ოპერატორი წერილობით გააფრთხილა და აბონენტისთვის მიწოდებული მომსახურების ხელშეკრულების პირობებთან შესაბამისობაში მოყვანა დაავალა, წერს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია. აღდგომის მოახლოებასთან ერთად სურსათის ეროვნული სააგენტო ადგილობრივდა იმპორტირებულ კვერცხს, ხორცსა და სხვა მოთხოვნას სურსათს აქტიურად ამოწმებს. სააგენტო მოუწოდებს მოსახლეობას მალფუჭებადი და მაღალი რისკის სურსათი შეიძინოს მხოლოდ ორგანიზებული ვაჭრობის პირობებში, ისეც არეალიზაციო ობიექტებში, სადაც დაცულია შენახვისა და რეალიზაციის მოთხოვნები, სანიტარულ-ჰიგიენური ნორმები. კერძოდ, ხორცის შეძენისას მნიშვნელოვანია ყურადღება მიაქციოთ შენახვისა და განთავსების პირობებს, გაეცნოთ ეტიკეტს. რაც შეეხება კვერცხს, მომხმარებლისათვის კვერცხის მიწოდება უნდა განხორციელდეს მისი დადებიდან 21 დღის განმავლობაში, ხოლო თუ კვერცხი ინახება 0 გრადუსიდან 10 გრადუსამდე, შესაძლოა გამოიყენოთ მისი დადებიდან 1 თვის განმავლობაში. ახალი ავიაკომპანია თბილისის აეროპორტში, ავსტრიის ლიდერმა ავიახაზებმა Austrian Airlines-მა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ოპერირება დაიწყო. ავიაკომპანიამ ვენა თბილისის მიმართულებით პირველი რეისი შეასრულა. ავიახაზები ზაფხულის სანავიგაციო სეზონზე პირდაპირ რეისებს თბილისიდან ვენის მიმართულებით კვირაში 3ჯერ, ორშაბათს, ხუთშაბათსა და შაბათს Airbus 320 ტიპის საჰაერო ხომალდებით შეასრულებს. Austrian Airlines-ი 60-წლიანი გამოსვლების მქონე ავსტრიის უდიდესი ავიაკომპანია, რომლის ჰაბი ვენის აეროპორტშია. Austrian Airlines-ის გლობალური მარშრუტების ქსელი 130-ზე მეტ მიმართულებას მოიცავს. ავსტრიის ავიახაზები კვირაში 3 სიხშირით იფრენს თბილისის მიმართულებით ყოველ ორშაბათს, ხუთშაბათს და შაბათს. აღსანიშნავია, რომ დღეს აერობუს 320 ტიპის თვითმფრინავით 136 მგზავრი ჩამოვიდა, ჩამოფრინდა თბილისში და თბილისიდან ვენის მიმართულებით 134
მგზავრი მიემართება, რა ძალიან გვახარებს. ჩვენ წარმატებით დავასრულეთ 20-წლიანი მოლაპარაკება, რაც იმას ნიშნავს, რომ ვენის მიმართულებით კიდევ ერთი ევროპული ავიაკომპანია შეასრულებს ჩვენებს კვირაში 2 სიხშირი. მოხარული ვარ, რომ აღნიშნული რეისი ყველა ბილეთი იყო გაყიდული და სრული დატვირთვით ჩამოფინდა ბორტი, რაც იმას ადასტურებს, რომ ვენა არის ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება. ლუფთანსა ჯგუფისა და ავსტრიის ავიახაზების მიზანია დააკავშიროს ადამიანები და კულტურები. ჩვენ ვიწყებთ პირდაპირ ფრენებს თბილისსა და ვენას შორის და სწორედ ამას ვაკეთებთ, ვაკავშირებთ ორ დიდ ქვეყანას, საქართველოს და ავსტრიას. ამასთანავე ჩვენ ქართველ მოგზაურებს ვთავაზობთ საკმაოდ ფართო არჩევან სხვადასხვა დანიშნულების ადგილზე. ამხრივ ავსტრიის ავიახაზები ერთ-ერთი ყველაზე სანდო და პუნქტუალური ავიაკომპანიაა და სერვისზე ყველაზე მეტად ორიენტირებული ავიაკომპანია მთელს ევროპაში. ჩვენ დავსახელდით მესამე ადგილზე პუნქტუალობის მხრივ, ხოლო SkyTrax-მა ზედიზედ მეორედ მიანიჭა საუკეთესო ბორტგამცილებლების ჯილდო. დღეს დიდი დღეა საქართველო-ავსტრიის ურთიერთობებში. 15-წლიანი შესვენების შემდეგ ავსტრიის ავიახაზები თბილისში ბრუნდება. ეს იქნება ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების განმტკიცებისკენ მიმართული ნაბიჯი. ეს შესაძლებელს გახდის თბილისიდან ავსტრიაში ტურისტები ჩავიდნენ და პირიქით. ეს დაეხმარება ორი ქვეყნის ბიზნეს ურთიერთობების გაძლიერებას, ხელშეუწყობს ეკონომიკურ თანამშრომლობას და გაზრდის ტურიზმს ორივე ქვეყანაში. 100,000-ზე მეტი ბილეთის რეალიზაცია UEFA-ს ოფიციალურ პლატფორმაზე დაიწყო. ხელმისაწვდომი ბილეთების რაოდენობა თამაშების მიხედვით განსხვავდება. UEFA გამოიტანს იმ ბილეთებს, რომლებიც მარტსა და აპრილში ოფიციალური გაყიდვის პლატფორმის საშუალებით უკვე შეთავაზებული იყო. ასევე დასრულებულია სტადიონებზე განთავსების გეგმა, რის შედეგადაც დამატებითი ადგილები შეიქმნა. გარდა ამისა, UEFA-ს ინფორმაციით ხელმისაწვდომი იქნება დაბალი ხილვადობის ადგილებზე ფასდაკლებული ბილეთების რაოდენობა. ევროპული ფეხბურთის მმართველი ორგანო გვამცნობს, რომ გაყიდვების პირველ ეტაპამდე სულ 2,700,000 ასი ბილეთი იყო ხელმისაწვდომი. PMG-ს ფეხბურთის ფედერაციაში უთხრეს, რომ არ აქვთ ინფორმაცია, იქნება თუ არა თავისუფალი ბილეთები ჩემპიონატზე საქართველოს თამაშებზე, რომელიც გერმანიაში 18-22 და 26 ივნისს გაიმართება. ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურმა რეზერვმა მონეტარული პოლიტიკის უცვლელად დატოვების გადაწყვეტილება მიიღო. ფედის კომიტეტის განცხადებით, ქვეყანაში რეფინანსირების განაკვეთი ისევ 5-15%-იან ნიშნულზე შენარჩუნდება. შეგახსენებთ, რომ წინა შეხვედრაზე ფედმა რეფინანსირების განაკვეთი უცვლელად დატოვა. ფუსკების ხელმძღვანელის ჯერომ პაუელის განცხადებით, მკაცრი მონეტარული პოლიტიკის შენარჩუნების მიზეზი ინფლაციის არასახარბიელო დინამიკაა, რომელიც იმ ტემპით არ მცირდება, რომლითაც ფედში მოლოდინი ჰქონდათ. პაუელი აღნიშნავს, რომ სამომხმარებლო ფასების ზრდის ტემპის დაჩქარების შემთხვევაში ფედში მკაცრი მონეტარული პოლიტიკის განხანძრებას არ გამორიცხავენ. ფაშშეს ფედერალური რეზერვის გადაწყვეტილებას გლობალურ ეკონომიკაზე დომინოს ეფექტის მსგავსი გავლენა აქვს. ის მიერ გამკაცრების ტემპს შენელება ევროპის, დიდი ბრიტანეთის, კანადისა თუ ავსტრიის ცენტრალურ ბანკებსაც მსგავსი გადაწყვეტილების მიღებისკენ უბიძგებს. სასტუმრობის მართველი კომპანია Rooms Hotel-ის აღმასრულებელი დირექტორი ვალერი ჩეხერია ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს Facebook-ის პირად გვერდზე ეხმიანება. ის როგორც მოქალაქე წერს, რომ ის რაც დასავლური ღირებულებებისკენ სწრაფვას ეწინააღმდეგება, მისთვის მიუღებელია. ჩემთვის როგორც ამ ქვეყნის მოქალაქისთვის მთავარი ფასეულობა ევროპა და დასავლური ღირებულებებია და ყველაფერი ის რაც ეწინააღმდეგება ამ გზაზე სწრაფვას მიუღებელია. ძალა ერთობაშია, ძალა ევროპაშია და ევროატლანტიკ ინტეგრაციაში. წერს ვალერი ჩეხერია. წყვეტთ ისეთ კომპანიებთან საქმიან ურთიერთობას, რომლებიც შეუფარავად უჭერენ მხარს ქვეყნის ევროპული კურსის დამაზიანებელ კანონს. ამის შესახებ სარეკლამო კომპანია Redberry-ის მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნულ. ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების ფონზე, როდესაც საქართველოს ევროპულ კურსს საფრთხე ემუქრება, ახლა როგორც არასდროს გვჭირდება პრინციპული ნაბიჯების გადადგმა. იმისთვის, რომ როგორც მინიმუმ სარკეში საკუთარი ანარეკლისთვის, საკუთარი შვილებისა და თანამებრძოლებისთვის თვალის გასწორების არ შეგრძხვეს და ვიდგეთ ისტორიის წორმხარეს გუნჩი, ერთხმად შევთანხმდით, რომ წყვეტ ისეთ კომპანიებთან საქმიან ურთიერთობას, რომლებიც შეუფარავად უჭერენ მხარს ქვეყნის ევროპული კურსის დამაზიანებელ კანონს. ცხადია, ასეთი სახის გადაწყვეტილება Redberry-ისთვის გარკვეულ ფინანსურ გამოწვევებს უკავშირდება, თუმცა გვჯერა, რომ სწორი მორალური პოზიცია ყველას მოგვიტანს გამარჯვებას. აბსურდია, ყოველ საღამოს აპროტესტებზე საკუთარი უსაფრთხოების და ჯანმრთელობის ფასად იცავდა ქვეყნის თავისუფლებას და მეორე დღეს სამსახურში დაბრუნებული ემსახურა ბოდე კომპანიებს, რომელთათვის ფინანსური სარგებელი ქვეყნის კეთილდღეობაზე წინდგას, წერია კომპანიის განცხადებაში.
ჩვენ არ ვიმყოფებით ჩვეულებრივ ორდინალურ სიტუაციაში და დღეს ნებისმიერი მოქალაქის გადაწყვეტილება იქნება განმსაზღვრელი ჩვენი მომავალი თაობა შემდგომი 100 წლის განმავლობაში როგორ ქვეყანაში გააგრძელებს ცხოვრებას. ასე ახმაურობა კომპანია MK Development Group-ის დამფუძნებელი მალხაზ კუნელაური ოცნების მიერ ინიცირებულ ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს. მისი თქმით, ცხადიდან ნათელია, რომ მართველი პარტიის ინიცირებულ კანონპროექტს არაფერი აქვს საერთო გამჭვირვალობასთან და ქვეყანას გადამწყვეტ მომენტში, როცა მოლაპარაკებები უნდა დაიწყოს ევროკავშირში გაწევრიანებისთვის ევროპას აშორებს. ის მოუწოდებს ყველა ბიზნეს წარმატებულ ადამიანებს, რიგით მოქალაქებს, ვის აზრსაც ყოველთვის ჰქონდა დიდი მნიშვნელობა, რომ ხმამაღლა ისაუბრონ რუსული კანონის მიღებით მოსალოდნელ საფრთხეებზე, რადგან დუმილი დანაშაულია. Авиакомпания TravelWise-ის აღმასრულებელი დირექტორი რატი გელაშვილი BMG-დან ევროკავშირის მიერ უვიზო მიმოსვლის გაუქმების საფრთხეებზე საუბრობს და ამბობს, რომ ეს იქნება ხალხის დასჯა. მისი ვარაუდით, უვიზო მიმოსვლის შეჩერება საბოლოო ბერკეტი იქნება შესაბამისად უახლოეს მომავალში ამის შიში არ არსებობს. მისივე ცნობით, თანხები ყოველწლიურად იცვლება და ზრდის ტენდენცია ფიქსირდება. ბოლო პერიოდში კომპანიას 10-15%-ით ფასები ზრდა მოუწია. მაგალითად, ანტალიაში ერთ პერსონაზე ერთი კვირით საშუალო ტიპის ხუთვარსკვლავიან სასტუმროში სანება 2500 ლარიდან განისაზღვრება. აღსანიშნავია, რომ კომპანია გარდა პოპულარული ტურისტული მიმართულებისა, ეგზოტიკურ ტურებსაც თავაზობს ისეთ ქვეყნებში, როგორიცაა მალდივები, ტაილანდი და სხვა.